Ogi salobit, chvensa salobit takemba, razmetsats tres minut tam salobto, sheikhba tanatorobosa da toliratobas. Adro vasatchi rotsa pirveli prezidentebi qavi, etet pandemtoma, eseti kitli pogmarta, turato gaxta sakartveloshi satsiro 2000 წლის პირველი მის ამოქმედებულიყო და მანამდე საქართველოს პარლამენტის მიერ ახალი სისამართლის კოდექსი, რომელშიც ფაქტობრივად ყველა ის დანაშაული იყო თავმოყრილი, რომელიც მანამდე მოქმედ 1960-იან წლებში ფილოსოფიის სისამართლის კოდექსში იყო. უებრია ამ კითხვაზე პასუხის ძებნა და სწორ პასუხის პოვნა ყველა ძალიან სურდა, იმიტომ რომ ეს იქნებოდა გარკვეულწილად საკუთარი თავის წარმოჩენის შესაძლებლობა. მაგრამ სამწუხაროდ ვეცდებით ჩვენგანმა აუდიტორიაში მსვლელმა დაახლოებით 150 ადამიანმა ვერ შევწელით ამ კითხვაზე სწორი პასუხი გაგვეცა. მართლაც თუ კი ჩვენ შევხედავთ დღეს მოქმედ სისამართლის კოდექსსა და მანამდე 60-იან წლებში არსებულ სისამართლის კოდექსს, თუ კი ზოგად ნაწილს გამოვაკლებთ ორთავეს, დაგვრჩება ნორმათა ერთობლიობა, სადაც მოცემულია კონკრეტული ქმედებები, რომლებიც წარმოადგენს დანაშაულს და მათთვის დაწესებული პასუხისგებლობები. განსხვავება კი იმაში იყო, რომ ძველ სისამართლის კოდექსში, როდესაც იწყებოდა საუბარი კერძო ნაწილის, საუბარი კონკრეტულ დანაშაულებზე, თავში ხვდებოდა სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული დანაშაულები, ხოლო მოგვიანებით 104 მუხლიდან იწყებოდა ადამიანის ცოცხლისა და ჯანმრთელობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული. ეს იყო გარკვეულწილად სხვაობა სისტემაში, წყობაში, რომელიც გამოხატავდა სახელმწიფოს დამოუკიდებლებებს ღირებულებებისადმი, მისთვის პრიორიტეტი ახალი კოდექსით ხდებოდა ადამიანი, ხოლო მეორე ფლანგზე, უკანა ფლანგზე ინაცვლებდა სახელმწიფო ინტერესი. აღნიშნული იყო პირველი დაფიქრების საშუალება ჩემთვის, რომ სამართალში დამენახა არა მარტო უბრალოდ ერთი მუხლი ტექსტი, რომელსაც ამოეკითხავ, მე ნორმაში მფარდებელი შესაძლებელია მას უკვე ნორმა დააქცევს, არამედ დამენახა სისტემა და დამენახა სიმბოლიზმი. სიმბოლიზმის, ამის შემდგომ სიმბოლიზმს ვეძებ ყველაფერში, მათ შორის თითოეულ კანონში, თითოეულ ეს თქვა დებულებაში და საქართველოს კონსტიტუციის კონსტიტუციაშიც ესეთი სიმბოლიზმი, საქართველოს კონსტიტუციას ესეთი სიმბოლიზმით არის გაჯერებული. კონსტიტუციის მეორე თავი, ანუ პირველივე თავი, რომელიც კი იწყებს საუბარს ზოგადი დებულებების შემდეგ რაღაც კერძოზე, სწორედ ადამიანის უფლებებს შეეხება. ადამიანის უფლებები არის ის ნომერ პირველი ღირებულება, რის დასაცავადაც იქნება საქართველოს კონსტიტუცია, ხოლო შემდგომ მოდის ყველა სხვა თავი, როგორც არის საქართველოს პარლამენტი, საქართველოს პრეზიდენტი, საქართველოს მთავრობა, სასამართლო ხელისუფლება და ასე შემდგომ, იმისათვის, რათა დაცული იქნეს ადამიანის უფლებები. ამ შესახებ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსაც აღუნიშნავს საკუთარ გადაწყვეტილებაში, მან თქვა, რომ ადამიანის უფლებები დაცვა, ეს არის მიზანი კონსტიტუციის მიღების, ხოლო ყველა სხვა თავი არის საშუალება აღნიშნული მიზნის დასაცავად. აი სიმბოლიზმზე როცა საუბრობ, ამაზე მეტო დავიწყე საუბარი, ესეც შესავალი გავაკეთე, რომ კონსტიტუციაში მეორე თავში პირველივე უფლება, რომელთაც საუბარი იწყება, სწორედ ადამიანის თანასწორობა შეეხება. სახელმწიფომ თქვა, რომ ყველა ადამიანი დაბადებით თავისუფალია და კანონის წინაშე თანასწორია, გამორჩევად რასისა, კანის ფერისა, ენისა, სქესისა, რელიგიისა და გრძელდება ესე ამთავრებს საქართველოს კონსტიტუციის მე-14 მუხლი, ჩამონათვალს საცხოვრებელი ადგილისა და სვამს წერტილს. ის არ გრძელდება სიტყვებით და ასე შემდეგ. მე-14 მუხლის მდებარეობა, ანუ პირველივე მუხლი არის, როგორც აღნიშნეს, ადამიანის უფლებებზე, რომლებიც გვესაუბრება, გარკვეულწილად წარმოაჩენს სახელმწიფოს ინტერესს. მისთვის პრიორიტეტულად მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში ადამიანების თანასწორობის მიღწევა, ყველას დაბადებით თავისუფლების უზრუნველყოფა. შემდგომ მოდის საუბარი მაგალითად სიცოცხლის უფლებაზე, შემდგომ იწყება საუბარი თქვათ პატივსა და ღირსებაზე, შემდგომ იწყება საუბარი წმენის თავისუფლებაზე და ესე შემდგომ. თანასწორობა, რომელიც კონსტიტუციაში გვხვდება და ჩვენი კონსტიტუცია მიუხედავად იმისა, რომ მას დამფუძნებლური ხასიათი გააჩნია, არ არის ჩვენი ბრძოლით მოპოვებული კონსტიტუცია. განსხვავებით სხვა კონსტიტუციებისაგან, რომლებიც თუნდაც 1921 წლის კონსტიტუციაზე თუ კი ვისაუბრებთ, ის უფრო მაინც რაღაც ადამიანთა გამოძახილი იყო. ეს კონსტიტუცია ყველას კარგად გვახსოვს, როდეს მივიღეთ 95 წლის 28 აგვისტოს და მისი მიღება, მასში არსებული დებულებების გადაწერა ფაქტობრივად მოხდა მისი ავტორების მხრიდან უკვე საერთაშორისო დონეზე აღიარებული, ესე ვთქვათ, პრინციპების გათვალისწინებით მათი გადმოტანა მოხდა და რეალურად ჩვენ კონსტიტუციაში არსებული უფლებებისათვის მათი დამკვიდრებისათვის ბრძოლა ცოტა მოგვიანებით დაიწყეთ. მათ შორის ერთ-ერთი ესეთ უფლება სწორედ თანასწორობის უფლება წარმოადგენს. თანასწორობის მიღწევა შეუძლებელია მხოლოდ კანონმდებლობით. რაცა უნდა ჩვენ ბევრი კანონი მივიღოთ, რაცა უნდა ვცვალოთ, რაცა უნდა კაცრა დაამუშავოს სახელმწიფოს საკუთარი რეპრესიული მანქანა, შეუძლებელია თანასწორობის ამდაგვარი მიღწევა, თუკი თავად ადამიანები არ გახდნენ ტოლერანტები და შემწყნარებლები. ხშირად ერევათ ხოლმე ერთმანეთში
ესე ვთქვათ, მიჯნა, სადა გადის, ვთქვათ, მიჯნა თანასწორობას, რომელიც სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს და ტოლერანტობას შორის. ბუნებრივია, სახელმწიფომ შესაძლებელია თქვას და განაცხადოს, რომ თუ კი ის გულგრილ დამოკიდებულებას უზრუნველყოფს ყველა სადმის, გულგრილი იქნება ყველა ჯგუფისადმი, არავის კერძო სივრცეში ზედმეტად არ შეიჭრება, ის თითქოს და ფორმალურად ამით უზრუნველყოფს თანასწორობას. ამის გარკვეული გამოძახილი ჩვენს ქართულ კულტურაში არსებული ანდაზაც არის, ხო? ჩვენ გვაქვს ესეთი ძალიან ცნობილი ანდაზა, სხვისი ჭირი ღობეს ჩხირიო. Და მართლაც ადამიანები დიდი ნაწილი ფიქრობენ, რომ ისინი არიან ტოლერანტები, თუ კი ცხოვრობენ ამ პრინციპით, რომ თუ კი სხვისი პრობლემა პრობლემად რჩება, ეს მათთვის პრობლემას არ წარმოადგენს. თუმცა ჩვენ საქართველოში ასევე გვაქვს მეორე ძალიან კარგი ანდაზა, რომელიც გვეუბნება, რომ მეზობელს როდესაც მუცელი ტკივა, ჩვენს მუცელზე ხელი უნდა მოვისვათ. აი ეს მეორე პრინციპი არის, მე ვფიქრობ, ბევრად უფრო სწორი პრინციპი, რომელიც ნამდვილად გამოხატავს ტოლერანტობის არს, ხოლო როგორც თავში აღნიშნე, თანასწორობის მიღწევა ტოლერანტობის შემწყნარებლობის სოლიდარობის გარეშე არის შეუძლებელი. სამართალში ასევე განასხვავებენ ერთმანეთისაგან თანასწორობასა და თანაბრობას, ეს ორი განსხვავებული მოცემულობა. მაგალითად, თუ კი ჩვენ საბჭოთა სახელმწიფოს გავიხსენებთ, სადაც ფორმალურად თითქოს სახელმწიფო ყველაფერს აკეთებდა ბჭყალებში თანასწორობის მისაღწევად, სინამდვილეში ის იბრძოდა არა თანასწორობისთვის, არამედ თანაბრობისთვის, რაც თავად წარმოშობდა უთანასწორობას. მაგალითად, ადამიანი, რომელიც ქმნიდა მნიშვნელოვან საზოგადოებრივ სიკეთეს საკუთარი ინტელექტუალური განვითარებით, საკუთარი ინტელექტუალური შესაძლებლობებით, თქვა გამგონებელი, რომელმაც გამოიგონა ეგრეთ წოდებული საკიდი, რომლებიც სახლში ყველას გვედგა და გვახსოვს, რომ იყოს ხის საკიდები, ხო, ოთხფეხიანი საკიდები ჰქონდა. ერთ-ერთმა ქართულმა გამგონებელმა გადაწყვიტა, რომ გაეკეთებინათ სამფეხიანი და ამან ძალიან მნიშვნელოვანი ხის რესურსი დაზოგა საბჭოთა კავშირში, რამოდენიმე ათეულ მილიონ მანეთზე იყო საუბარი და მას პრემიის სახით მიცეს 500 მანეთი. ალბათ ანალოგიურ პრემიას მიცემდნენ ქვანახშირის საწარმოში მუშას, რომელმაც 2 ცენტნერით მეტი ქვანახშირი ამოიღო. თუმცა დოვლათი, რომელიც მათ სახელმწიფო შეძინეს, იყო აბსოლუტურად განსხვავებული, ხოლო სახელმწიფოს მოპყრობა იყო მათ მიმართ არა თანასწორი, არამედ თანაბარი. როდესაც ადამიანებს ერთი და იგივე მატერიალური სახით ახალისებდა ორ განსხვავებული სიკეთისათვის. ჩვენი კონსტიტუციით დაცული თანასწორობა კი ამბობს, რომ მისი მიზანი უნდა იყოს ადამიანთათვის გარკვეული საწყისი ბაზისის თანასწორობის შექმნა და არავითარ შემთხვევაში მათი თანაბრობის უზრუნველყოფა. თანაბრობა დიახში შემთხვევაში თავად თანასწორობის საჭიროება, სწორედ თანასწორობის დარღვევა ადამიანის უფლებათა მასობრივმა დარღვევას, სწორედ სხვადასხვა ნიშნებით, რომელიც ჩამოთვლილია მე-14 მუხლში, ეს არის რასა, კანისფერი, ენა, სქესი, რელიგია, პოლიტიკური შეხედულებები და ესე შემდგომ, სოფლიო უდიდეს კრიზისამდე მიიყვანა. კერძოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორი დამოუკიდებელი სახელმწიფოს, როგორიც იყო საბჭოთა კავშირი და ფაშისტური გერმანია, განვითარება სწორედ ამ პრინციპების უგულებელყოფით ხდებოდა. Ну, გვახსოვს საბჭოთა რეპრესიები, რომლებიც სწორედ ადამიანთა წარმომავლობის პოლიტიკური შეხედულებების გამო მასიურ დევნას განიცდიდნენ, რელიგიის გამო, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ, იმიტომ რომ ფაქტობრივად მათ შორის ქართული სამღვდელოები 70% ან გადაასახლა საბჭოთა ხელისუფლებამ, ან სიცოცხლე მოუსწრაფა. და ამ ტიპით ვითარდებოდა ერთი სახელმწიფო და მეორე, რომელმაც გამოაცხადა, რომ ისინი განეკუთვნებოდნენ არიულ რასას, მათთვის მათი ტოლი რასა მსოფლიოში არ არსებობდა, ისინი იყვნენ ცისფერსისხლიანები და ყველა სხვა ადამიანი, რომლებიც იარსებებდა, უნდა ყოფილიყო ან მათი მსახური, ან უნდა განადგურებულიყო. სწორედ ამან გამოიღო, რომ მაგალითად ევროპის ებრაელთა 60% განადგურდა ფაშისტური გერმანიის მიერ, ბოშათა, ევროპის ბოშათა 30% განადგურდა ფაშისტური გერმანიის მიერ. ისინი გეგმავდნენ მსგავსი ამ მსგავსი მიდგომა ჰქონდათ მათ სხვადასხვა ჯგუფებისათვის, როგორიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, როგორიც არის ჰომოსექსუალები, რომლებიც გემებით ჩაძირეს, მოკლედ ყველა ადამიანს, რომლებიც იყო მათგან განსხვავებული, ისინი უყურებდნენ როგორც ეგრეთ წოდებულ საექსპერიმენტო ვირთხას. ამ ორმა სახელმწიფომ საკუთარი ძალადობა დააფუძნა სწორედ არათანასწორობას, ხოლო შემდგომ მეორე მსოფლიო ომმა საბოლოო ჯამში კაცობრიობას მოუტანა ის, რომ დაახლოებით 66 მილიონი ადამიანის სიცოცხლე იქნა განადგურებული, განადგურდა ასობითა და ათასობით ქალაქი, დაახლოებით 40 სახელმწიფოს ტერიტორიაზე წარმოებდა საბრძოლო მოქმედებები. და ამ პერიოდისათვის მინდა გავიხსენო ერთი ძალიან ცნობილი გერმანელი პასტორის, ლუთერანული ეკლესიის პასტორის, მარტინ ნიმიოლერის სიტყვები, რომელიც კარგად გამოხატავს იმას, თუ რა მიიყვანა გერმანია აქამდე, კარგად გამოხატავს, თუ სად გადის მიჯნა სოლიდარობას, ტოლერანტობასა და გულგრილობას შორის. როდესაც გერმანიაში ებრაელებს მიადგენ, მე ხმა არ მომიღია, იმიტომ რომ ებრაელი არ გახლდით. როდესაც გერმანიაში კომუნისტებს მიადგენ, მე ხმა არ მომიღია, იმიტომ რომ კომუნისტი არ ყოფილვარ. როდესაც გერმანიაში
კათოლიკეებს მიადგენ მეხმარა ომიგა, იმიტომ რომ კათოლიკე არ ყოფილვარ. როდესაც გერმანიაში პროპკავშირებს მიადგენ მეხმარა ომიგა, იმიტომ რომ პროპკავშირელი არასოდეს არ ყოფილვარ. და როდესაც გერმანიაში მე მომადგენ, ხმის ამღები აღარავინ იყო დარჩენილი. ვიყო სოლიდარულები და მოვიყო ხმა ყოველთვის, როდესაც ვინმე სხვას ჩვენგან განსხვავებულს ვინმე ემუქრება. სულ ეს არის.